ჩვენ ვართ მეტეოზე. ამოვედით. კი არა, ჩამოვედით, მოიცა. გავასწორო. ხო, მეტეოზე ჩამოვედით. ვიარეთ 25 კილომეტრი დღეს ვიარეთ უკვე. ეხლა კიდე გვაქვს 12 კილომეტრი სავლელი და ჯანზე ვარ ხოთაშორის. მე რა შევს ამ კამერას. ა, ბიჭებო, რა სიტყვით? მაგარი. სიტყვებს არ დავხვალე, იმიტომ რომ მაგარი. გზაში შეიძლება მოგვეწიოს ჩვენს ოდები. აუ, მაგარი იყო. სხვათა ძალიან ლამაზი ადგილები იყო ზემოთ. მე და მამუჩარმა რომ რა დავიღეთ ხოთები, აი სუპერი ადგილია და მაგრა დაგევასებათ ყველას, ვინც წამოხვალთ. ჩვენ წავით ეხლა.